ზოგადად საზოგადოებასთან ურთიერთობის პროცესის წარმართვა, სტრატეგიული კომუნიკაციის მენეჯმენტი, PR-ის კეთება, ათასნაირად შეიძლება ჩემ სპეციალობაზე თუ პროფესიაზე თუ რა დავარქვათ, საუბარი საკმაოდ ისეთი უკვე კარგად ჩამოყალიბებული და კარგად შემოსულია ჩვენს გარემოში და ჩვენს ბაზარზე და იდეაში ყველა მიცის როგორ უნდა აკეთოს PR-ი. ქუჩაში რო გააჩერო ნებისმიერი ადამიანი, ისიც გეტყვის, რომ რა არის კარგი PR-ის, რა არის ცუდი PR-ის, ჩვენებური ტერმინებიც გვაქვს და ასე შემდეგ. მაგრამ არის მაინც ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, დაგროვილი ისეთი, ასე ვთქვათ, პრაქტიკა, რაც შეიძლება საინტერესო იყოს სამსფეროთი დაინტერესებული ადამიანებისთვის და მეც შევეცდები, რომ ეგ გაუზიარო თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში PR-ის, აი რასაც აკლია, მოდი იმას ვიტყვი უფრო, რაც აკლია დღევანდელ საზოგადოებასთან ურთიერთობის პრაქტიკას, თორე ის რომ რაღაცა მედიაში უნდა გამოჩნდე, Facebook-ზე უნდა დაპოსტო ისეთი პოსტი, რასაც ბევრი ლაიქი ექნება, ეს ყველა მისწავლა და გავიგეთ, რომ ეს არის PR-ი. მაგრამ აი რაც აკლია საზოგადოებასთან ურთიერთობას, სტრატეგიულ კომუნიკაციას დღეს საქართველოში არის ჩემი აზრით პირველ რიგში ანალიტიკა. დაკვირვება და კარგი გაანალიზება იმისი თუ რა ხდება ჩვენს გარშემო და როგორ ეფექტიანია თუ ნაკლებად ეფექტიანია ჩვენს მიერ წარმართული კომუნიკაცია და ასე შემდეგ, ხო? და აქ ამის ყველას ეშინი არა და ძალიან მარტივი გასაკეთებელია, ხო? უბრალოდ ცოტა მეტი დრო უნდა გამოვნახოთ იმისთვის, რომ რასაც ჩვენ ვაკეთებთ, იმას დავაკვირდეთ და თან შევეცადოთ, რომ ამის შედეგად აი რაღაც თუნდაც მცირე მარტივი საანგარიშო დოკუმენტი მოვამზადოთ. რა ეს ყოველთვის დამღლელია, ყოველთვის რაღაც ზედმეტ საქმეთ მიგვაჩნია ყველას, მაგრამ ამის გარეშე რეალური სტრატეგიული კომუნიკაციის და თანამედროვე საზოგადოებასთან ურთიერთობის წარმართვაზე საუბარი ჩემი აზრით შეუძლებელია. იმიტომ რომ ჩვენ რაც უფრო დრო გადის, უფრო მრავალფეროვანი და ჭრელი აუდიტორიის წინაშე გვიწევს საკუთარი გზავნილების შემუშავებაზე, მათ გავრცელებას და ამ შემდეგ ფიქრი და ეს ჭრელი და მრავალფეროვანი აუდიტორია სულ უფრო ამბიციური და სულ უფრო მომთხოვნი ხდება. ამიტომ თუ ამ ხალხს არ დავაკვირდით, ვისთვისაც ჩვენ კომუნიკაციას ვაკეთებთ, ისინი როგორ რეაგირებენ, რა გონიათ, რა წარმოდგენები აქვთ საერთოდ იმ საკითხებზე, რომლის კომუნიკაციასაც ჩვენ ვაკეთებთ, ხო? ძალიან გაგვიჭირდება მაშინ ეფექტიანი ის წარმართოთ კომუნიკაცია. ამიტომ დავაკვირდეთ, გავაანალიზოთ, შევისწავლოთ სოციალური ქსელები, მედია, გამოვკითხოთ ეს ხალხი, რაღაცა ჩავატაროთ მინი კვლევები მაინც იმისათვის, რომ რეალურად გავიგოთ, რა ხდება ჩვენს თავს კომუნიკაციის კუთხით. მეორე თემა, რასაც მე ყოველთვის ხაზს უსვავ ხოლმე და სტუდენტებთან საუბრის დროსაც ვამბობ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი, მდგომარეობს იმაში, რომ სტრატეგიული კომუნიკაცია და PR-ი არ უნდა იყოს ამოვარდნილი მთლიანად ორგანიზაციის განვითარების ხაზიდან, ხო? ძალიან ბევრ უწყებაში ჩვენთან, ძალიან ბევრ კომპანიაში რაღაცა ცალკე განყენებულად არსებობს საზოგადოებასთან ურთიერთობის პროცესი, ამ საქმეზე პასუხისმგებელი გუნდი ცალკე მუშაობს და ცალკე უშუალოდ ორგანიზაციის რაღაც სხვა მომოძრავებელი ერთეულები და ხელმძღვანელობა, ხო? როგორც წესი ჩვენთან აი ესე მერე დაიბარებენ ხოლმე PR-ის მენეჯერს, აი ხა ეს ამბავი გვაქვს და რამენაერად გაგვიპიარიან რაღაც. ეს აქედან გამოსავალი მხოლოდ მდგომარეობს იმაში, რომ PR-ზე პასუხისმგებელი ადამიანები, სტრატეგიულ კომუნიკაციის პროცესში ჩართული მენეჯერები ბოლომდე უნდა იყვნენ ყველა პროცესის მონაწილეები ორგანიზაციული განვითარების მიმართულებით და ეს PR-ის საქმეც არის, PR მენეჯერების საქმეც არის და ხელმძღვანელების საქმეც არის. ამიტომ ისე რომ აი ჩვენ ახლა რაღაცას გავაკეთებ და მე PR-ს დაუძახებ და ამან კომუნიკაცია უნდა გააკეთოს, ძალიან ბევრი მხრივ წამგებიანია. ჯერ ერთი წინასწარ ვერ განსაზღვრავთ რისკ ფაქტორებს და იმ პრობლემებს, რომელიც საინფორმაციო სივრცეში ამ ამბის გამოჩენის შედეგად შეიძლება მოყვეს. და ამ დროს PR მენეჯმენტს შეიძლება თავიდან უგვირჩიოს, რომ არ გვინდა ამ საკითხზე ლაპარაკი, ან სხვანაირად შევფუთოთ, რაღაც ესეთი რეაქცია ექნება და 1000 რაღაც, ხო?
მეორეც ერთი წინასწარ დაგეგმის დროს უფრო ბევრი, ასე ვთქვათ, უფრო ეფექტიანად შეიძლება, უფრო ნაკლები რესურსის გამოყენებით შეიძლება რაღაცა ამბის სწორი კომუნიკაცია, ვიდრე ვთქვათ, როცა პოსტფაქტუმ ვიგებთ ამბავს, ხო? ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს ამ სპეციალობის წარმომადგენლებიც და ის ხალხიც, ვინც ჩვენ გვქირაობს და ვინც ჩვენ ფულს გვიხდის, რაღაცნაირად აზზე მოვიდეთ ამ კუთხით და PR-ზე პასუხისმგებელი ადამიანების მონაწილეობა გავზარდოთ სტრატეგიული მენეჯმენტში და სტრატეგიულ განვითარებაში ნებისმიერ ორგანიზაციის. მესამე რჩევა თუ მცნება თუ მიმართულება, რასაც მე მინდა ხაზი გაუსვა, ეს ეხება როგორც PR-ის პროფესიას და სპეციალობას, ასევე კონსულტანტობას, იმიტომ რომ მე კონსულტანტი ვარ, თუმცა ნებისმიერი საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი, თუნდაც ორგანიზაციაში მუშაობდეს, ხო, გარკვეულად კონსულტანტის ფუნქციას უნდა ასრულებდეს და ამ მიმართულებით მე ყოველთვის ვეუბნები ჩემ თანამშრომლებსაც, სტუდენტებსაც, რომ ის კლიენტი, რომელსაც ემსახურები და ის თემა, რომლის კომუნიკაციასაც ახორციელებ, რაღაცნაირად შენთან ახლოს არ უნდა იყოს, ეს არ არის აუცილებელი, ხო, მაგრამ ამ ამბის უნდა გჯეროდეს და ის კლიენტი შეიძლება დიდათ არ გიყვარდეს და არ აღმერთებდე, მაგრამ პატივს უნდა სცემდე. სხვანაირად, ასე ვთქვათ, წარმატებული ვერ იქნები. მე მინახავს ჩემ კომპანიაშიც, სხვაგანაც, ბევრი ვთქვათ, კონსულტანტი, ადამიანი, რომელიც რაღაც საქმეს ემსახურება, მაგრამ იმ კლიენტი არ უყვარს. ხშირად დასცინიან ხოლმე მათ, ან იმ საქმეს, რასაც ემსახურებიან, გამოდიან, ვთქვათ, რაღაც გზავნილებს ავრცელებენ, მაგრამ სახში რომ მიდიან, ამბობენ, რომ ფურა საშინელ ადგილას მუშაობ და ამავდროულად. შეიძლება ეს უფრო ზოგადი რჩევა, ასე ვთქვათ, და არ ეხება მხოლოდ PR-ის სპეციალობას ან კონსულტანტობას, მაგრამ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი მცნებაა და რაღაცნაირად ამ ხრივ ძალიან ერთნაირად ვართ განწყობილები ჩვენს კომპანიის შიგნით, ხო, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვან კლიენტებს ვემსახურებთ. ანუ კლიენტი თუ არ გიყვარს და ის თემა თუ არ ემხრობიან, თუ არ იზიარებ, ან რაღაცა, ხო, ძალიან რთულია მერე იყო წარმატებული და ეფექტიანი. ჩვენ მაგალითად რაღაც პროექტებზე გვითქვამს უარი, უბრალოდ იმის გამო, რომ არ ვიზიარებდით იმ აზრს და პათოს, ვთქვათ, რასაც ესა თუ ის კამპანია, ესა თუ ამა თუ იმ კომპანიის თუ ბრენდის კომუნიკაცია მოიცავდა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ცნება კომუნიკაციაში ეს აუცილებელი პირობაა ჩემი აზრით. ეს არის იმის გააზრება, რომ დღეს ცალმხრივი ინფორმირება უკვე აღარ მუშაობს და დღევანდელი სრულფასოვანი კომუნიკაციის პროცესი გულისხმობს თავის თავში დიალოგს, რომელიც ძალიან რთულია. ხშირად ჩვენ გვხვდება რაღაც არაადეკვატური დამოკიდებულება და რეაქციები აუდიტორიის მხრიდან და ეს შეიძლება ნერვებს გვიშლიდეს და გვაბრაზებდეს. ზოგადად, რაც მეტ ადამიანთან, რაც მეტ ჯგუფთან შედიხარ დიალოგში, მით მეტი პრეტენზიის მოსმენა და მით მეტი უცნაური კითხვაზე პასუხის გაცემა გიჭირს, გიწევს ბოდიში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ამ პროცესს ჩვენ ვერ გავექცევით. თუ შენ არა გაქვს დიალოგი და ჩვენს გარშემო ყველაფერი ამის დამადასტურებელია, თუ შენ არა გაქვს სრულფასოვანი კომუნიკაცია და თუ შენ გონია, რომ მარტო შენი სათქმელია ჭეშმარიტება და ვთქვათ, რაც სხვებმა რაც არ უნდა ილაპარაკონ, ეს არასწორია, ვერ იქნები წარმატებული კომუნიკაციის საბოლოო შედეგის მიღების თვალსაზრისით. საბოლოო შედეგი კი კარგი რეპუტაცია, როგორც წესი, ხო, როცა PR კომუნიკაციაზე ვსაუბრობთ. ამიტომ არ უნდა დაგვეზაროს თუნდაც მძიმე აუდიტორიასთან დიალოგში შესვლა. არ უნდა დაგვეზაროს 1000 კითხვის თუ კომენტარის პასუხის გაცემა რაღაცა ფორმით მაინც ჩვენი სამართავია ესა, ვთქვათ, სოციალურ ქსელებში. არ უნდა დაგვეზაროს
შეხვედრა გარკვეულ ჯგუფებთან და მათი პრეტენზიების და მათი, ასე ვთქვათ, თუნდაც წუწუნის მოსმენა. ხო, სხვანაირად თანამედროვე კომუნიკაცია უკვე აღარ არის ეფექტიანი. და ჩვენ ისე რომ მხოლოდ რაღაცა ტელევიზორის და ყუთის იმედზე ვიყოთ, რომ იქ აი ესე ყველაფერს გემრიელად ვიტყვით და ყველა დაგვიჯერებს და ყველას მოვეწონებით, ეგ უკვე აღარ მუშაობს. სულ უფრო მტკივნეული, სულ უფრო რთული, სულ უფრო დაძაბული ხდება კომუნიკაციის პროცესი. ამიტომ ვერ გავექცევით ამ დიალოგს და რაღაცნაირად ჩვენ სფეროს ვინც წარმოადგენს, ყველა უნდა იყოს მზად იმისთვის, რომ აი ეს რაღაცნაირად მტკივნეული ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, საქმე გასაკეთებელია მაინც და ამას ვერ გავექცევით. ხო, და კიდევ ერთი მცნება, ალბათ ბოლო, რაც კომუნიკაციის პროცესისთვის, სტრატეგიული კომუნიკაციისთვის, სწორი და თანამედროვე საზოგადოებასთან ურთიერთობისთვის მნიშვნელოვანია, ეს არის დაგეგმვის პროცესში მაქსიმალური ჩართულობის უზრუნველყოფა, ხო? როდესაც განსაკუთრებით ჩვენ გვაქვს თქვათ საჯარო ორგანოებზე, მსხვილ და დიდ კომპანიებზე და კორპორაციებზე ან არასამთავრობო თუ საერთაშორისო ორგანიზაციებზე საუბარი, იქ PR-ის სპეციალისტი ან თუნდაც გუნდი რამდენიმე ადამიანისგან შემდგარი განყენებულად ვერ იმუშავებს, ხო? ხელმძღვანელების, სხვადასხვა მიმართულების კოორდინატორების, სპეციალისტების, პროფესიონალების ჩართვა ამ დაგეგმვის, სტრატეგიული დაგეგმვის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, და თვითონ ეს ხალხიც რეალურად ორგანიზაციებში მზად არის, რომ რაღაც საკუთარი რეკომენდაციები გაგიზიაროს, საკუთარი დაკვირვებები კომუნიკაციის პროცესთან დაკავშირებით, ჩადოს რაღაცა თავისი მოსაზრებები ამ პროცესში. ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ PR-ის სპეციალისტები ვთქვათ, კომუნიკაციის დაგეგმვის ან შეფასების დროს მაქსიმალურად დიდ რესურსს იყენებდნენ და კოორდინაციას აკეთებდნენ რაღაცნაირად ამ ყველაფრის, რომ შიგნით ორგანიზაციაში ბევრი ადამიანის მოსაზრება იყოს გათვალისწინებული, ვთქვათ, PR-ის დაგეგმვის თვალსაზრისით. ბევრ ადამიანს ვკითხოთ ჭკუა და მათი აზრი გავიზიაროთ, იმიტომ რომ კომუნიკაცია არის ადამიანებს შორის ურთიერთობა, ხო? და რაც მეტი ჭკვიანი თუ გამოცდილი ხალხის რაღაცა დაკვირვებას თუ მოსაზრებას გავიზიარებთ ამ ადამიანურ პროცესთან დაკავშირებით, მით უფრო მომზადებულები და მით უფრო შეიარაღებულები ვიქნებით. შეიძლება რაღაც არ გავითვალისწინოთ, მაგრამ ვიცოდეთ, რომ აი ესეთი მოსაზრებაც არსებობს და ამასაც სჭირდება დაფასება. ზოგადად ამ პროფესიასთან აი რაღაცნაირი რეზუმესავით რო გავაკეთოთ, PR-ის პროფესიასთან დაკავშირებით, სტრატეგიული კომუნიკაციის სპეციალობასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი მცდარი წარმოდგენა არსებობს ჩვენს გარშემო და ბევრი შეიძლება გონია, რომ ეს არის ისეთი საქმე, რომელსაც აი ესე მარტივად ტელეფონზე ლაპარაკით, აი ესე სწრაფად გააკეთებ და PR მენეჯერობა რა არის, ხო? რაღაცა ივენთებზე იარო, რაღაცა მედიას ინტერვიუები მისცე, ან მედიასთან კონდეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. თუმცა ეს თლათ ესე არ არის, თუ რეალურად სტრატეგიულ კომუნიკაციას სწორად მართავ, აქ დიდია რუტინის წილი, დიდია შავი სამუშაოს წილი და ამ ყველაფერს არავინ დიდად ყურადღებას არ აქცევენ, მაგრამ დიდი კომპანიების მხრივ, დიდი ორგანიზაციების მხრივ უკვე მოთხოვნები იზრდება და უფრო მეტი დატვირთვა მოდის რეალურ სტრატეგიულ კომუნიკაციაზე. ამიტომ რაღაცნაირად ესეც უნდა გაითვალისწინოს ყველა იმ ადამიანმა, ვინც ამ პროფესიით ინტერესდება, ვინც ამ პროფესიაში შემოდის და უნდა რაღაცა კარიერის გაკეთება, რომ ეს ისეთი მარტივი არ არის, როგორც კინოებშია, რაღაცა ერთი ხელის მოსმით, ერთი რაღაც კრეატიული იდეის მოგონებით, რომ სრულიად ცვლიან ხოლმე სიტუაციას და რაღაცა უცებ ყველაფერი ლაგდება და ყველაფერი წარმატებულია. ესე სამწუხაროდ არ არის და ესეც უნდა გაითვალისწინონ იმ ადამიანებმა, ვინც თქვათ PR-ით და სტრატეგიული კომუნიკაციით ინტერესდება. იმედი არ შევაშინებ ამით, რავი, ყველა ამ ხალხს, მაგრამ საკმაოდ შრომატევადი და საკმაოდ რუტინული საქმეა, მაგრამ
მეორე მხარეც აქვს ამ ყველაფერს, რაც დრო გადის, რაც უფრო იხსნება საინფორმაციო სივრცე, რაც მეტი არხი და მეტი წყაროა მონაცემების და ახალი ინფორმაციის გენერირების თუ გავრცელების კუთხით და ინტერნეტ და სოციალური ქსელები სულ უფრო მრავალფეროვნას ხდის ამ პლატფორმებს, მით უფრო მოთხოვნადი ხდება PR-ის, სტრატეგიული კომუნიკაციის, ზოგადად მიზნობრივი კომუნიკაციის მცოდნე ადამიანები ბაზარზე და სულ უფრო მეტი PR მენეჯერი დაჭირდება არა მარტო საქართველოს, არამედ მსოფლიოს. და ესეც მნიშვნელოვანია. თუმცა ამავდროულად უნდა ვიცოდეთ, რომ საქმეც ბევრი იქნება და სტრატეგიული თუ რუტინული ამბავიც ბევრი გვექნება საკეთებელი.